ყველას განვაგრძოთ გაკვეთილი 8, რომელშიც საუბარი იქნება les possessifs et les démonstratifs. Possessif არის კუთვნილებითი და დემონსტრაციულ ჩვენებითი სიტყვები. დავიწყოთ დიალოგის კითხვა. Une famille part en voyage. ოჯახი მიემგზავრება დასასვენებლად, სამოგზაუროდ. Madame Mercier. Aude, c'est ta valise? ქალბატონი Mercier. ანუ ეს არის გვარი. Aude, ეს შენი ჩემოდანია? Aude, mais oui maman, c'est ma valise. კი დედა, ეს ჩემი ჩემოდანია, პასუხობს Aude. Maman, Madame Mercier. Ce sac, c'est à votre père? Madame Mercier. ეს ჩანთა, ეს მამა თქვენის არის? C'est à ნიშნავს ვიღაცის არის. Quentin. Mais non, son sac est là, dans l'entrée à côté de sa veste et de ses papiers. Quentini, ეს არის კაცის სახელი. არა, მისი ჩანთა აი იქ არის. შემოსასვლელში, l'entrée არის შემოსასვლელი, à côté de sa veste. მისი პიჯაკის vest არის ქურთუგი, თხელიან პიჯაკი, პიჯაკის გვერდით და მისი ქაღალდების გვერდით. Monsieur Mercier, ბატონი Mercier ამბობს, je ne trouve pas mon passeport. Chance passeport soit au Madame Mercier. Mon chéri, ton passeport est sur cette table-là, avec tes clés. Kalbaton Mercier obneba. Dzwirpas, chamo dzwirpaso, sheni passporti magidazea. I am magidazea. Ik. Gasarebebtan. Tes clés, sheni gasarebebi. Monsieur Mercier. Ah oui, tu as nos billets? Oui, Martali, diach. Shen gaukс tveni biletები? Madame Mercier. Oui, mon chéri, nos billets sont dans cette enveloppe. Diach შემოძვირფასო. Tveni biletები აი ამ კონვერტშია. Une enveloppe არის კონვერტი. Monsieur Mercier, les enfants, vos affaires sont prêtes? ბატონი Mercier ეკითხება შვილებს. ბავშვებო, თქვენი ნივთები არის მზად? Vos affaires შეიძლება იყოს ნივთები, ასევე affaires შეიძლება იყოს რაიმე საქმე. Quentin. Maman, je ne trouve pas mes tennis. დედა, ვერ ვპოულობ ჩემს სპორტულ ფეხსაცმელებს. ეს tennis-là? Madame Mercier ამბობს, აი ამ ფეხსაცმელებს იქ Quentin-ი. ანუ დედა მუპოვა ფეხსაცმელი. Aude. Maman, où est mon anorak? Deda, sad არის ჩემი ქურთუკი? Sad არის ჩემი ქურთუკი? Madame Mercier. Demandez à votre père, moi aussi je dois préparer mes affaires. Madame Mercier გაბრაზდა. მამა თქვენს კითხეთ, მეც უნდა მოვამზადო ჩემი ნივთები. Monsieur Mercier. Aude, ton anorak est avec tes affaires de sport. Regarde. ბატონი Mercier. Aude, შენი ქურთუგი არის შენს სპორტულ ნივთებთან, შეხედე. ფრჩხილებში წერია quelques minutes plus tard, რამდენიმე წუთის შემდეგ. Aude. Papa, finalement je ne prends pas cet anorak, je prends juste ma veste. Mama, საბოლოოდ Aude ეუბნება, მამა საბოლოოდ ამ ქურთუგს არ წამოვიღებ ამ პიჯაკს, just Pinjax un kurtuks. Monsieur Mercier. Comme tu veux, ma chérie. Cette veste est un peu bizarre, non? Როგორც გინდა ძვირფასო პასუხობს მამა, ეს ქურთუკი ცოტა უცნაური არ არის? Aude. Comment ça bizarre? Ma veste est à la mode, c'est tout, hein? რას ნიშნავს უცნაური? ჩემი ქურთუკი ma veste est à la mode, ჩემი ქურთუკი მოდაშია. Sous les saris, c'est tout, sous les saris. Quentin. Papa, elle est super sa veste. Maman, Quentin ეუბნება, მამა მისი ქურთუკი ან პიჯაკი არის ძალიან მაგარი. Monsieur Mercier. Ah bon?
qu'est-ce que votre mère est? Est-ce que votre mère est prête? ეს კაცი ამბობს, კარგი, დედა თქვენი მზად არის? Madame Mercier. Presque. Ils me fatiguent avec leurs questions, leurs problèmes, leurs chaussures, leurs affaires, leurs billets et leurs anoraks. დედა, ну ქალბატონი მერსი ამბობს, presque, თითქმის. Ils me fatiguent, ისინი მე მღლიან, avec leurs questions, თავიანთი კითხვებით, leurs problèmes, მათი პრობლემებით, leurs chaussures, მათი ფეხსაცმელებით, leurs affaires, მათი ნივთებით, leurs billets, მათი ბილეთებით, et leurs anoraks, და მათი ქურთუკით. Bon, où est mon appareil photo? კარგი, სად არის ჩემი ფოტოაპარატი? Chérie, tu as mon appareil photo? ძვირფასო, შენ გაქვს ჩემი ფოტოაპარატი? Quentin, il est là, maman, il est dans mon sac. აქ არის დედა, ეუბნება კვენტინი. ჩემს ჩანთაშია. Madame Mercier. Quentin, tu peux m'expliquer pourquoi mon appareil photo est dans ton sac? Quentin, შეგიძლია ამიხსნა, რატომ არის ჩემი ფოტოაპარატი შენს ჩანთაში? დიალოგი მორჩა, ეს იყო 21 გვერდზე და გადავიდეთ შემდეგ 31 გვერდზე, სადაც არის კუთვნილებითი les adjectifs possessifs, კუთვნილებითი ზედსართავები. Mon ანუ masculin მამრობითი სქესი არის mon, ჩემი, mon père, ჩემი მამა, ton père, შენი მამა, son père, მისი მამა, notre père, ჩვენი მამა, votre père, თქვენი მამა, leur père, მათი მამა. Féminin, მდედრობითი სქესი, მდედრობითში იქნება ma mère, დედაჩემი. ანუ ყოველთვის კუთვნილებითი სიტყვა შეესაბამება არსებით სახელს. არსებითი სახელი არის ამ შემთხვევაში დედა. და რადგან დედა არის მდედრობითი სქესის სიტყვა ფრანგულ ენაში, ამიტომ კუთვნილებაც იქნება მდედრობით სქესში. ამიტომ ვამბობთ ma mère და არა mon mère. Ma mère, დედა ჩემი, ta mère, დედა შენი, sa mère, მისი დედა, notre mère, დედა ჩვენი, votre mère, თქვენი დედა, leur mère, მათი დედა. და pluriel, მრავლობითი სქესი, უკაცრავად მრავლობითი რიცხვი. მრავლობით რიცხვში არ აქვს მნიშვნელობა. სიტყვები არის მრავლობითი, დედრობითი თუ მამრობითი, ყველა შემთხვევაში იქნება ერთნაირი კუთვნილებითი სახელები. Mais, tes, ses, nos, vos et leurs. Mes parents, ჩემი მშობლები. Tes parents, თქვენი მშობლები. Ses parents, მათი მშობლები. Nos parents, ჩვენი მშობლები. Vos parents, თქვენი მშობლები. Leurs parents, მათი მშობლები. L'adjectif possessif s'accorde avec le nom qui suit. ანუ ზუსტად რაც ვთქვი ის წერია, კუთვნილებითი ზედსართავი შეესაბამება იმ არსებით იმ სიტყვას, რომელიც მას მოსდევს. Le sac არის ჩანთა და რადგან le არის მამრობითი სქესის გამომსახველი არტიკლი, შესაბამისად იქნება mon sac და არა ma sac. Mon sac, ჩემი ჩანთა, ton sac, შენი ჩანთა, son sac, მისი ჩანთა. La voiture, როგორც ხედავთ, la voiture, მანქანა არის მდედრობითი სიტყვა, რადგან la არის მდედრობითი სქესის გამომხატველი არტიკლი და ამიტომ იქნება ma voiture, ჩემი მანქანა და voiture, შენი მანქანა და sa voiture, მისი მანქანა და არა son voiture, ეს არასწორი იქნებოდა. Les problèmes, პრობლემები, პრობლემა არის როგორც წესი მამრობითი სიტყვა, მაგრამ როგორც თქვით, მრავლობით რიცხვში სქესს არ ვაქცევთ ყურადღებას და ვამბობთ mes problèmes, tes problèmes, ces problèmes, ჩემი პრობლემები, თქვენი პრობლემები, შენი პრობლემები, მათი პრობლემები. რომ ყოფილიყო აქ მანქანები მრავლობითში, მაინც იქნებოდა mes voitures, tes voitures და ces voitures. ანუ არ შეიცვლებოდა me, te და ces. C'est son anorak, ეს არის მისი ქურთუკი. C'est l'anorak de Pierre. ეს არის პიერის ქურთუკი ou l'anorak de Florence. U ნიშნავს ან.
ეს არის პიერის ქურთუკი ან ფლორანსის ქურთუკი. C'est sa voiture, ეს არის მისი მანქანა. C'est la voiture de Pierre, ეს არის პიერის მანქანა. Ou la voiture de Florence, ან Florence's mangana. Quand on remplace nous, les possessifs sont notre et non. On prend notre sac et nos clés. როდესაც on, სიტყვა on, რომელიც ნიშნავს ჩვენ, მაგრამ მხოლობით რიცხვში იუღლება, ან აცვლებს ჩვენ, les possessifs კუთვნილება ხდება notre, არის notre და non. On prend notre sac et nos clés. ჩვენ ვიღებთ ჩვენს ჩანთას და ჩვენს გასაღებებს. La liaison est indispensable si le nom commence par une voyelle. Liaison არის კავშირი არის აუცილებელი გარდაუვალი თუ არსებითი სახელი სიტყვა იწყება voyelle ნიშნავს ხმოვანი ასო. Mon ami მოკლედ ნიშნავს რომ თუ სიტყვა იწყება ხმოვანი ასოთი და ის არის თუნდაც მდედრობით ან მამრობით სქესში, უნდა ვთქვათ mon. მაგალითად, ami არის მამრობითი სქესის სიტყვა ამ შემთხვევაში. ვამბობთ mon ami. მაგრამ amis თუ ბოლოში დავწერთ e ასოს, ami იქნება გოგონა მეგობარი და ამ შემთხვევაში მაინც ვიტყვით mon ami. ანუ წესი ასეა, მოკლედ და მარტივად რო ჩამოვყალიბოთ, თუ სიტყვა იწყება ხმოვანი ასოთი, ყველა შემთხვევაში უნდა გამოვიყენოთ მამრობითი სქესის კუთვნილებითი სიტყვა. Mon ამ შემთხვევაში, ton, son და ასე შემდეგ. Tes enfants, შენი ბავშვები, son ordinateur, მისი კომპიუტერი, votre appartement, თქვენი ბინა. Ai ლურჯ ჩარჩოში სწორედ ეს წერია. Si le mot féminin commence par une voyelle, on remplace matassa par monton son. რაც ნიშნავს, თუ მდედრობითი სქესის სიტყვა იწყება ხმოვნით, ჩვენ უნდა ჩავანაცვლოთ matassa, ჩემი, შენი, მისი, monton son it. ანუ ჩემი, შენი, მისი, ოღონდ მამრობითი სქესისთვის. Ma ami, აი ზუსტად ეს მაგალითია, რაც თქვი, ma ami, ანუ ჩემი მეგობარი არ არსებობს, უნდა ვთქვათ mon ami, ჩემი გოგონა მეგობარი და იდე არ არსებობს და უნდა იყოს ton იდე, შენი იდეა და sa opinion, ესეც არასწორია, სწორი იქნება son opinion. მიუხედავად იმისა, რომ სიტყვები ami, იდე და opinion არის სამივე მათგანი მდედრობით სქესში. Les adjectifs démonstratifs. Z-sartavi, ჩვენებითი Z-sartavi. L'adjectif démonstratif s'accorde avec le nom qui suit. ჩვენებითი Z-sartavi უთანხმდება იმ სიტყვას, რომელიც მას მოსდევს. მაგალითად, le pantalon ნიშნავს შარვალი და ce pantalon ეს შარვალი. La jupe ქვედაკაბა, cette jupe, ეს ქვედაკაბა. Les pantalons, ეს შარვლები და ces pantalons, ეს შარვლები და les jupes, ქვედაკაბები და ces jupes, ქვედაკაბები, ეს ქვედაკაბები. ანუ მხოლობით რიცხვში არის c და e, ეს მამრობით სქესში, დედრობით სქესში არის მხოლობით რიცხვში s e t t e, set ნიშნავს ეს, ანუ s და set ორივე იგივე რამეს ნიშნავს თუ ქართულად ვთარგმნით, თუმცა როგორც ვიცით, ფრანგულში ყველაფერი სქესისა და რიცხვის მიხედვით უნდა იყოს შეწყობილი და ამიტომ ვიყენებთ ან s-ს, ან set-ს. გაჩნია სიტყვა არის დედრობითში თუ მამრობითში. იმისათვის რომ გავიგოთ სიტყვა რა სქესის არის, უნდა დავაკვირდეთ მის articles. Si le nom masculin ou l'adjectif commence par a, e, i, o, u et parfois h, ce, set. ანუ ეს რას გულისხმობს? თუ სიტყვა არის le nom masculin
მამრობითი სქესის სიტყვა თუ იწყება ხმოვნით და ასევე აში ასოთი, ამ შემთხვევაში ანუ როგორც ზემოთ ვნახეთ, ce pantalon, ეს შარვალი, ამ s სიტყვა s დაემატება t, იქნება c-e-t. და ქვემოთ არის მაგალითები, un appartement ნიშნავს ბინა და ბინა მამრობითი სქესის არის, თუმცა რადგან იწყება ხმოვანი ასოთი, იქნება არა ce appartement, როგორც წესი გვეუბნება, არამედ იქნება cet appartement. ასევე autre appartement, სხვა ბინა, cet autre appartement, ეს სხვა ბინა. Un hôtel იწყება ასევე აშით, ნიშნავს სასტუმრო და cet hôtel, არა ce hôtel, როგორც მამრობითი სქესის ჩვენებითი, არამედ cet hôtel, ეს სასტუმრო. ოღონდ cet წაიკითხება, თუმცა არ იწერება ისეთივე set, როგორც მდედრობითი სქესისთვის. ნახეთ, იმას ორი t და ბოლოში e აქვს. და un accident არის შემთხვევა, cet accident, ეს შემთხვევა, cet horrible accident, ეს საშინელი შემთხვევა. და on fait la liaison entre ses amis et ses hommes. უნდა დავაკავშიროთ ამი და om, ანუ ნახეთ, მრავლობითში ეს ზეტად წაიკითხება ses amis, ses hommes, ეს მეგობრები, ეს კაცები. მოკლედ მორჩა ეს გაკვეთილი, აქ არის სავარჯიშოები, რომელი გვერდია 32. Complété par le la le და puis par mon mère. მოკლედ ჯერ არტიკლები უნდა ჩამოვწეროთ პირველ ხაზზე და მეორე ხაზზე უნდა ჩამოვწეროთ კუთვნილებითი. პირველს გაგიკეთებთ, მაგალითად mari ნიშნავს ქმარი. ანუ იქნება le mari, პირველი მეორე სავარჯიშოს პირველში იქნება le mari და გვერდით იქნება mon mari. და მეორე იქნება le fils არის ვაჟი, le fils და mon fils, ჩემი ვაჟი. და ასე შემდეგ. რაც შეეხება მესამეს, აქაც იგივეა ზუსტად. პირველს გავაკეთებ მაგალითად, ან მოდი მესამე გავაკეთოთ, რადგან ხმოვნით იწყება. L'appartement, L apostrophe და შემდეგ cet appartement, S-E-T. მეოთხეში გვეუბნებიან კომპლეტეს უნდა ჩაწეროთ ერთ-ერთი მათგანი, ან ჩვენებითი, ან ce, ან cet, c, და შემდეგ son-sa, პირველი გავაკეთოთ, მაგალითად, cette voiture est la voiture de François, ეს მანქანა არის François მანქანა, sa voiture est dans le garage და მისი მანქანა არის გარაჟში. და ასე შემდეგ. Compléter les adjectifs, possessif approprié. აქ უნდა ჩავწეროთ კუთვნილებითი ზედსართავები, მაგალითად mon chéri, je ne trouve pas ma porte-monnaie. Normalement, il est mon porte-monnaie. Normalement, il est dans mon sac à main, etc., etc. ანუ ასე შემდეგ. და როგორც ყოველთვის ბოლოში მოცემულია თავისუფალი კითხვები, რომლებსაც თავისუფლად უნდა უპასუხოთ, არ არის მოცემული სავარაუდო პასუხები და თარგმნოთ où sont vos clés, სად არის თქვენი გასაღებები. Vous connaissez vos voisins, იცნობთ თქვენს მეზობლებს. Vos vêtements sont de quelle couleur aujourd'hui? რა ფერის ტანის სამოსი გაცვიათ დღეს? Votre numéro de téléphone est facile à retenir. თქვენი ტელეფონის ნომერი ადვილია დასამახსოვრებლად. Comment est votre stylo? როგორია თქვენი კალამი? და ბოლოს votre chambre est confortable? თქვენი ოთახი, საძინებელი ოთახი თუ არის კომფორტული? მოკლედ შევთვალეთ, რომ ეს სავარჯიშოები გააკეთოთ და მე კი შემდეგ გაკვეთილობთ და გემშვიდობებით წარმატებებს გისურვებთ.